დღეს არის 1 ოქტომბერი, კარგად მოგეხსენებათ 2012 წლის 1 ოქტომბერს ხალხმა რა განწყობა გამოხატა არჩევნებზე და ვერავინ ვერ წარმოიდგინდა, რომ 2012 წლის 1 ოქტომბრის შემდგომ გაბედავდა ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებული ზონდერ ჯგუფები იმას, რომ ჟურნალისტებზე აიღებდნენ ხელს, აიღებდნენ საზოგადოებაზე ხელს და შეტევაზე გადმოვიდოდნენ იმისათვის, რომ ეთქვათ საზოგადოებისათვის, რომ ჩვენ მალე დავბრუნდებით ხელისუფლებაში. გუშინ მე ვიხილე კადრები, როდესაც ეს ხალხი უმოწყალოდ სცემდა იქ ადამიანებს და ეუბნებოდნენ ის ქარჩავა იყო თუ ვინც იყო, რომ თქვენ ნახავთ აგრე ჩვენ მალე დავბრუნდებით და რასაც გავაკეთებ დაინახავთ. მე მქონდა საუბარი ზაზა დავითაიასთან ამ ფაქტამდე რამდენიმე თვით ადრე, როდესაც ის ღებულობდა Facebook-ზე მუქარი შემცველ მესიჯებს და მე მას უთხარი, რომ ამის შესახებ მას რეალურად განეცხადებინა პოლიციისათვის, მაგრამ ეს ადამიანები იკავებდა თავს ამისგან და ბოლოს მივიღეთ ის სურათი, რაც გუშინ ნახეთ. ანუ ეს გარდა იმისა, რომ ეხლა პოლიციას აღძრული აქვს საქმე ხულიგნობაზე, იქ სხვადასხვა იქ იკვეთება დანაშაულები, ეს არის ჟურნალისტური საქმიანობისთვის ხელის შეშლაც, იმიტომ რომ ეს ზეწოლა ზაზა დავითაიაზე უფრო ადრე დაიწყო. და დღეს მე ვუყურებ ზოგიერთ მედია საშუალებებს და საუბრობენ იმაზე, რომ რაღაცა მოხდა დაპირისპირება, ჩვენ პირველად ნახეთ ფაქტი, როგორ უმოწყალოდ არის ნაცემი ჟურნალისტი, ხო? ეხლა როგორ შეიძლება გაამართლო რაღაცა და რაღაც გამონახო რაღაცა გზები, რომ თურმე რაღაც რა დაპირისპირება მოხდა. დაპირისპირება მოხდა ის, რომ ეს ადამიანი უმოწყალოდ იცემა, იმიტომ რომ თქვენ კარგად მოგეხსენებათ, სარფში, როდესაც სააკაშვილი ჩამოვიდა, მე განვაცხადე კიდევაც ამ ინციდენტამდე ადრე გაზეთში მქონდა პუბლიკაციას, ინტერვიუ, სადაც თქვი, რომ სააკაშვილი არის უკმაყოფილო თავისი გუნდის მუშაობით, უკმაყოფილო არის ციხეში ყოფი ეგრეთ წოდებული დისიდენტები მერაბიშვილი უგულავა ბაჩანახალაია, რომ თავის თანამებრძოლები ძალიან უნიათოდ იქცევიან და მათ უნდათ რაღაც ესკალაციის გამოწვევა. მე მოუწოდებ ხელისუფლებას. თუ კი ისინი არ გადადგმენ გადამჭრელ ზომებს, აი ამ დასაბუთებული ვარაუდით შემიძლია თქვა დამნაშავე ელემენტების წინააღმდეგ, ისინი მიიღებენ იმ შედეგს, რა შედეგიც მიიღო შევარდნაძის ხელისუფლებმა 2003 წლის შემდგომ. იმიტომ რომ კარგად მოგეხსენებათ, როგორ იწყებდა კამარა, ეს არის კამარას ტიპის ორგანიზაცია, რომელიც იმართება ნაციონალური მოძრაობიდან. დღეს ყველაფერი მიდის, ყველა მუშაობა მიდის, რომ აქეთ შემოატრიალონ სიტუაცია და თითქოს დაადანაშაულონ ეს ხალხი, რომ თითქოს თავდასხმა მოხდა, ესე იგი თავისუფალ ზონაზე. ეს ხალხი არა მარტო რაღაც ადმინისტრაციული წესით უნდა დაჯარიმდეს. ეს ხალხი უნდა მიეცა სისხლის სამართლებრივ პასუხისგებაში და უნდა აიგზავნოს მსგავსი ტიპის ორგანიზაცია, რომელიც ეწევა ძალადობას და უნდა დაისვას აგრეთვე ნაციონალური მოძრაობის საკითხი, იმიტომ რომ ეს ხო ყველამ კარგად ვიცით და თავს თუ ვიტყუებთ, რომ განშტოება ნაციონალური მოძრაობის თავისუფალი ზონა. მე მოუწოდებ ხელისუფლებას, რომ მოთმინების ფიალა უკვე აივსოს საზოგადოებაში. ვერავინ ვერ იფიქრებდა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ 1 ოქტომბრის შემდგომ ამას გაბედავდნენ ეს ხალხი, ჩირგვებში შემძვრალი ხალხი, რომლებიც ვერ გამოდიოდნენ ქუჩაში, ვერ ბედავდნენ საერთოდ ხმის ამოღებას. და დღეს ეს ხალხი, რასაც ბედავს, კარგად მოგეხსენებათ. ეს არის საკმაოდ დიდი გამოწვევა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აქ რაღაცა განცხადებების, რაღაცა შეფასებების, რომ ამ სამართლებრივი შეფასება უნდა მიეცეს ყველაფერს. ეს არის დამნაშავე ჯგუფი, იმიტომ რომ კარგად მოგეხსენება, მათვინან ეს პროვოკაციები ადრეც იყო და ეს არ არის მარტო ხულიგნობა. მე კარგად მახსოვს, როგორ იწყებოდა ნიუსები სხვადასხვა მედია საშუალებებში, რომლებიც ნაციონალურ მოძრაობასთან არის დაახლოებული, სამწუხაროდ აი ამ ფაქტის, აი ამ დანაშაულის ფაქტის სხვადასხვა ინტერპრეტაციას ხედავ ჩვენ დღეს საზოგადოებაში. ელემენტარული ჟურნალისტური სოლიდარობას ვერ ხედავ ზოგიერთი მედია საშუალების მხრიდან, რომლებიც ხედავენ, რომ ჟურნალიზმზე მოხდა თავდასხმა. პირველი ფაქტი, პირველი ნიუსი ხო ესე იყო, ეს კაცი იყო უმოწყალოდ ნაცემი. იქ შემდგომ მივიდა ეს ხალხი, ეს არის დადებული კორესპონდენტ ჯიზე, მე მგონი ეს სიუჟეტი, როგორ მიდის ეს ხალხი, უიარაღოთ და გამოცვივდებიან ეს თავისუფლების ზონის წარმომადგენლები და დუბინკებით უსწორდებიან, ესე იგი ადამიანებს. იქ სხვებიც იყვნენ ჩართული ამ იმაში. მარტო ეხა ორი ადამიანზე აქ არის საუბარი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ხალხი კიდევ არის შემსრულებლები. ეს ხალხი მოქმედებენ უშუალოდ დაკვეთით. ნაციონალური მოძრაობის დაკვეთ. ეხლა რაღაც მეისრეებზე ჯოხის გადატეხვა, ეს არის სისულელე. ვისგანაც მოდის ეს ყველაფერი, ის უნდა დაისაჯოს. თორე პროცესები წავა ისე, როგორც წავიდა 2003 წელს. არავინ არ აი თქვენ ნახეთ, მე დღეს თავისუფალი გაუგლის ადამიანი, ერთ-ერთი გოგო, რომელიც დაკითხვაზე იმყოფებოდა, ამბობს, რომ არ შეცვლილი ვართ, მაგრამ
ფაქტია, რომ არის კადრების ეკა მე ვნახე დღეს დილას ვნახე კადრი, პირდაპირ ხო არ გატყვებ. ეს ხალხი მიდის, მართლა კი არ შედის იქ კაბინეტში, ადის კიბეებზე. ეს არა, პოლიჯოხი ამათმა დაიწყეს მე. ჯერ ეგერთიც მე არა, ეს მოხდა თავდასხმა, იმიტომ რომ ეს ხალხი ეხა აქ ყველაფერი უნდა იქნას სკულპტუროზად გამოძიებული. შემდგომში იქ მეფარიშვილი გალახეს. ეხა იცით რა იქ სხვა ისინი გალახეს. თავიდან რისთვის დაიწყო ეს ყველაფერი? ჟურნალისტზე აღიღეს ხელი, ხო? ეხა ჟურნალისტი რაც არ უნდა მოგწეს, რაც არ უნდა მოგწონდეს, ეხა ვის ბევრს არ მოწონს საზოგადოების დიდ ნაწილს არ მოწონს ერთი მედია საშუალება. და რა უნდა ავდგეთ და ეხა შევცვლიდეთ იქ და დაუგრეთ ცხვიპირი? რა სისულელედა ეს ადამიანი თუ არ მოგწონს, ან მისი გაზეთი არ მოგწონს, ეხა ქუჩაში გავლის უფლება არ აქვს ამ ადამიანს? არა, უყურებ რა შოშე არც არავის არ აქვს რეაქცია. მე მიკვირს აი ზოგიერთის ესეთი ისა რომ პირველი ფაქტი ხო ჟურნალისტის გალახვა მოხდა. შემდგომ ამას მოყვა რაღაცა გარკვეული ინციდენტი და ეს გამოძიება დაადგინოს ეს ყველაფერი, მაგრამ ჩვენ აქ იმაზე ვსაუბრობთ რომ ჟურნალისტი აიღეს ხელი, რომელიც უსასტიკესად იქნა ნაცემი, ხო? ამაზეა საუბარი, ხა და მე ეხა წავიკითხე მე და იქ მოვისმინე კიდევა სანამ მოვდიოდი რომ აი რაღაცა დაპირისპირება მოხდა, ეხა ვერ გავიგე. თუ კი დაპირისპირება მოხდა, თქვათ კიდევაც და რაღაცა ვის აქვს უფლება ჟურნალისტი ესე უმოწყალოდ გალახოს. ზოგადად ცემის ფაქტს საუბრობს, ზოგადად ეს შეჭრები, რაც ხდებოდა თავის ეს ტიპი, ამ ტიპის ეს ეს ორგანიზაცია თავისუფალი ზონა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ ვინმე მხრიდან, აქეთ ამ მხრიდანაც რაღაცა მოხდა, ამას ეს უნდა დაადგინოს, გამოიძიება. ეხლა ჩვენ არ ვიძახით, რომ სამხრივად არ შევარდნილა, ჩემო კარგო, მე უყურე ამ ვიდეო ფილმებს სანამ მოვდიოდი და იქ იყო შევარდნა კი არ იყო, ეს ადამიანები იდგნენ კიბეებზე, გამოცვირდნენ ხელჯოხები შეერაღებული თავისუფალი ზონის წარმომადგენლები და ეს მეორე თავისუფალი თაობა თუ რაც არის და ესე იგი დუბინკებით ცემეს, მე ეგ შუშები ჩაიმტრა, შიგნით შეჭრა, ეგ არის, ეხა ის იქ რო შედიხარ, იქ მთლიანად თავისუფალი ზონის ოფისი კი არ არის, კაცო. იქ არის სხვადასხვა ორგანიზაციები. იქ არის დაწესებულება სხვადასხვა სუბიექტებია. შეჭრა იქნებოდა ოფისში რო შესულიყვნენ ამათან. გამოვიდნენ, რატო გააკეთეთ ესაო და წამოვიდნენ ესენი და ეს გადაღებული მაინც არის. ხა მე ამას არ ვლაპარაკობ, რაღაცა რანაირად უნდა დავაყენოთ. მე აქ გამოვდივარ ჟურნალისტზე თავდასხმის ფაქტთან დაკავშირებით. ეს დაუშვებელია, რა თქმა უნდა, ნებისმიერ ადამიანზე თავდასხმა დაუშვებელი, თუმცა მსგავსი ამ პროვოკაციები და შევარდნები და ესეთი რაღაცები. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ შევარდნა არ ყოფილა, როგორც არ ყოფილა შევარდნა, იგივე აი რამდენიმე დღით ადრე რო იყო იქ ის პიროვნება მისული, რომ დააკავეს. მივიდა